ის უკვე მსოფლიოს წამყვანი ეთნომუსიკოლოგია. Სამშობლოდან შორს ავსტრალიაში მოღვაწეობს, მოგზაურობს ბევრს, იწერს და იკვლევს სხვადასხვა ერის მრავალხმიანობას. Თუმცა როგორც კი დროს გამონახავს მელბურნის უნივერსიტეტის ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი იოსებ ჟორდანია თავის პროფესიულ სამშობლოს, თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიას სტუმრობს, სადაც დღეს უკვე ბევრი რამ მისთვის ტკბილად გასახსენებელი ძველია. Აქ გაიარა სტუდენტობის წლებმა, როგორ იხსენებთ აი ამ პერიოდს და რა მოგცათ თბილისის კონსერვატორია? Ну, თბილისის კონსერვატორია, ასე ვთქვათ, ჩემი პროფესიული სამშობლო არის. Мне гавадали студентობის წლები 73 წლიდან 78 წლამდე და მე ახლა ვერ არ ასპირანტურას პოტენციალურ ცხოვრებასთან. Ახიდან დავისავე დისერტაციად, მე სადოქტორო დისერტაციაც ყველაფერი აქ მოხდა. აქ რომ გავდა მეგობრები ისინი დღესაც ყვანან და მოკლედ რა ვიცი. ჩემმა ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი ცოტა ამ კონსერვატორიასთან დაკავშირებული. Დროთა განმავლობაში თბილისის კონსერვატორიაში მომხდარი სასიკეთო ცვლილებები გულს უხარებს. Თუმცა ყველაზე უფრო სასიხარულო მისთვის ის მუსიკალური სივრცე, დამოკიდებულება და განწყობა, რომელიც აქ წლების მანძილზე შეუცვლელად ხვდება. ერთი რამ რაც არ შეიცვალა ის არის, რომ როგორც კი ჩამბოლე კონცერტებს მაშინათვე 1000 სხვადასხვა ხმა გესმის და მუსიკალურ სამყაროში ხვდები და ეს საოცარი ეფექტი. ალბათ ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც აუდიო გახსენება, რომელიც მაქსიმალურად მაგონებს კონსერტორის ასე იყო წასულში, ესე ახლა ასე დარჩა. თუმცა შეიცვალა, რა თქმა უნდა, გარემონტებულია, გაცილებთ რაღაც გამოიყურეთ, უფრო კარგი პერიოდები არის, მაგრამ აი ეს აუდიო მაგონება მაინც მსგავსი არის. აქედან ხოლმე შეიძლება ასე ვთქვი. ეს ბაღი მაშინ არის. თავისი სტუდენტობის დროინდელი კონსერვატორია სხვაგვარი ახსოვს. დღეს სულ სხვაგვარია. Თბილისის ომის წლების შემდეგ კონსერვატორიის ასეთ სახეცვლას დიდ ქართულ საქმედ მიიჩნევს. ანდროს. აქ რაღაც ისეთი დროგაიული ადამიანი უნდა გეყოლებინა ფეხები გამიგოდო რამისათვის. ისეთი რო ნახმარის საგენების გუდა იყო და ეს კალტონ მარნას ის დამსახურება რო აქ ისეთი ნიშნები შესაკრები ადგილი არის. ერთადერთი ალბათ კარგი იქნება რომ სკაიმბის დაემატება მე ალბათ სტუდენტები შეძლებდნენ ჩამოსხდებიან და კარგი იქნება. იოსებ ჟორდანიას თქმით, თბილისის კონსერვატორიაში შექმნილი სასწავლო გარემო აუცილებელია მაქსიმალურად გამოიყენონ ქართველმა სტუდენტებმა, რომლებიც დარწმუნებულია, რომ ნიჭიერებით მსოფლიოს არც ერთი ქვეყნის მუსიკალურ სასწავლებელთა სტუდენტებს არ ჩამოუვარდებიან. თითრა ეხლა საერთოდ ქართველებს ესეთი საგვაქვს, რომ ეკოლაფერაც ცხოვრში გაცილებთ უკეთესია ვიდრე საქართველოშია. რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეულ პერიოდებში, გარკვეულ ფაქტორებში ესე არის, მაგრამ არის მთელი რიგი რაღაც მომენტები, რომლებშიც ჩვენ არ ჩამოჩვენთ, ზოგიერთ შეიძლება უკეთესაც იყოს. თბილისის კონსერვატორიას იოსებ ჟორდანიას პროფესიული არჩევანი თავისთავად დაუკავშირდა. გრიბოედოვის ქუჩაზე იზრდებოდა. კონსერვატორიის კედლებიდან ჯერ კიდევ პატარა ბიჭს ესმოდა ერთმანეთში არეული მუსიკალური ინსტრუმენტების მრავალხმიანობა. ამას ემატებოდა მისი ოჯახის მუსიკალური ტრადიციებიც. მამაც, მინდია ჟორდანია და დედაც, ნელი იმედაშვილი მუსიკოსები გახლავთ. აქ ყოველთვის ვუთო ტიციან ტაბიძე ცხოვრობდა და გაქრა. რამდენი წელი ცხოვრობდით? აქ გადმოვიდა ჩვენ 1978 წელს. ერთი წელი მამაზე ბედნიერი კაცი არ იყო, იმიტომ რომ აქე კონსერვატორია გვერდით ქონდა, შეიძლება გადარბენა, გადმორბენა და 79 წელს გარდაიცვალა და აქ ცხოვრობდი მე აქედან წასვლამდე დიდი პერიოდი ჩემი ოჯახიც რო აქ ცხოვრობთ. მოდი შევიდეთ. ა ჩემი ძმა, ეთერე მუსიკოლოგი. ძმა, რა? ჩემი ძმა. დედა ხაიცა ნეგარიკა. აა, მამაკე ჰო, ჰო, ჰო. მამაკე აა, ადრე გარდაგვესალა 59 წლის, მაგრამ დედა ბედნიერი ვართ რომ ესე შეთან არის და
Kamton neli. Neli. Cugune bat neli de. Ise gamovida rom, chen ojash esegi. Mama khoetrom psikologi iqo, metsetrom psikologi gamovida, nukretsetrom psikologi. Chemi tsolisatrom psikologi da nukretsolisatrom psikologi. Teliet. Teliatrom psikologi se ojash. Shili aris, ragat fantastiuris menis patroni da, nu. Iosep Jordania amjamat Tbilisis tradițiului mravahmianobis meekhse saertshoriso simpoziumtan dakavshirebit estumra sakartvelos. Iosep Jordanias tkmit, sakartveloshi mravahmianobis simpoziumis, rogorc saertshoriso kulturuli movlenis chatarebas, kveqnistvis udidesi mnishvnelnoba aks. Asem soplio etnomusikologebma upro kargat gaisnes kartuli folklori, ramats didi gavlena moaxdina. Mat metzniyerul mogatzeobasets. Kantendalokhena Mașem de cum, sau cum sunt, când ești nerebi, dau acolo, sa cartulă, cartul nu rola cum e. Sa cum e, ca tot fac tigat cu. Prangi, sim, harom, mi se fac sunt normaliți, ai văzut ce ai zis, cu care mi se vorbea cu. Ești atât sam, când specialist, am rola cum e, sa luda, pricum, rola cum e, stigne de rola cum e. Cartul nu rola cum e, bist musman ișe, ne tot așa nu rola. M-am dat cu cartul ușe asta. Ligivem de aimata, ligivem de aimata, polovale, hos, romaliți. Așa, dar când îmi ceste bărbat, mai încep să vii, încep să mă crește la asta. E amar e barom soplios unic alurim mravahmianobis memkvidre kveqnis shvilia. Kartuli mravahmianoba Iosep Jordaniasatvis dghemde amoutsnobi fenomenia. Romlis bunebis shetsnoba da kuleva, rogorc tavad miichnevs, qvela metsnierisatvis uaghresat zainteresot da amouzuravia. Ese igi stavlis periodshi, es albat upro bolo periodshi uke davinteresdi kartuli khalkhuri simgharis shenegani bunebit. Maksud chem disertatsia iqo 15 tsols davitsavi, modulatsiebis shesakheb aghmsalis sakartvelos sopol simgharebshi. Echlacurul e tu un agitator. Modulația de rețară la parache. Modulația are muzical razonă de sistemul și colaj de prost tulirama. Modulația hteba, producția hteba, tonul obișnuit, ale de bișene, tonul obișnuit, ce se vor să hteba. Am asta, am asta la parache. În halcul singur, și modulația e psihic, mult ișuia tiraș. Am hrăit cartul halcul singur, istoric, nimic cam urcio, nimic cam ce prof, colaso, așa s-au tot ca interpolierii, modulația e bis sistem. Așa e, rachehilma, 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 Kitpins soplis, nahevar, pepenepsi, rauhminevus, hodavit. Mai da, visati donis, ca intra visati donis, rauhminevus, ca catoloșialis, am luat un epalorialis. Este gita visavati ton, rauhmin tradiția, alis, sau sot, maradonese. Mi-au repactorisat,
საქართველოში, საქართველო უკვე გახდა მეცნიერული კვლევის ცენტრიც გახდა მრავალხარ სამყარო. ესე იგი, ის რომ ჩვენთან დაიწყო ჯერ კიდევ 80-იან წლებში კონფერენციები, შემდეგ 2002 წელს დაიწყო ესეთი დიდი რანგის სიმპოზიუმი, საერთაშორისო სიმპოზიუმი, რომელიც გრძელდება და გრძელდება და ახლა ამ წუთებში მიმდინარეობს ესეთი მეექვსე სიმპოზიუმი. აი ეს უკვე მეორე მხრივ წარმოაჩენს საქართველოს მოწინავეობას. და ერთი საინტერესო დეტალიც იყო, ავსტრალიელმა გამოსცემამ, რომელიც თვითონ იურისტი არის, მაგრამ ისიც საოცრად პოპულარული არის, გააკეთა პარალელები მრავალხმიანობის სხვადასხვა მეთოდებსა და ტექნიკას და პოლიტიკურ ცხოვრებას შორის. ძალიან საინტერესოა, იმიტომ მრავალხმიანობა ისევე როგორც პოლიტიკური ლიდერობა მოითხოვს სხვადასხვა ხმების, განსხვავებული ხმების ჰარმონიულ ურთიერთობას, ხო? ეს არის აქტიურად დემოკრატიის საფუძველი და ყველა ერთხმაში კი არ მღეროდეს, დიქტატორული სისტემა კი არ იყოს, არამედ იყოს რაღაც ჰარმონიული შერწყვა სხვადასხვა ინდივიდუალური ხმებისა. და ჩვენო სტუმარმა დაასრულა თავისი გამოსვლა ამით, რომ მართალია საქართველოსო ჯერო ასე ვთქვათ ევროკავშირშიო შესვლის საკითხი ისე პირდაპირ არ დგას, მაგრამ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ მრავალხმიანობა კაცობრიობის ისტორიაში იყო ადამიანებს შორის ურთიერთობის ჰარმონიის დამყარების ერთ-ერთი მთავარი გზაო, საქართველოს სამხრივ ბევრი რამის სწავლება შეუძლია ევროპისათვისო და დასავლური სამყაროსათვისო. ეხლა ჩაკრულო ჩვენთვის ძალიან ცნობილი და ესეთი სიმბოლო არის ქართული მუსიკალური ფოლკლორის, ხო? ქართველებს აქ ტექსტიც მოგწონს, შემართებას მოგწონს. უცხოელებს ეს მუსიკა მხოლოდ როგორც მუსიკალური სიმბოლო ისე არ გაგებული, ხო? მაგრამ მათთვისაც ისეთი საოცარი დაბეჭდილება იქნება ხოლმე, რომ როგორც იცით, ჩაგრულა იყო სწორედ, რომ გაიგზავნა 70-იან წლებში, როცა ეს მსოფლიო ცივილიზაციის დესპანად გაიგზავნა ხომალდი, რომელიც რაღაც ორი ბიტლის წინათ გავიდა ჩვენი გალაქტიკიდან, გაიგზავნა როგორც ერთ-ერთი ხტუნული ნიმუში იმას, თუ რაც კაცობრიობა მიაღწია, ხო? ახლა რომ დააკვირდეთ, ისე მდინარეობს, ესე იგი, ერთი ტონულობა არის, შემდეგ ხდება ახალ ტონულობაში გადასვლა, ჩნდება ახალი ტონულობა, შემდეგ კიდევ ახალ შეკეთებით გადასვლა ხდება და ეს ტონალურ სტრუქტურაში დააკვირდეთ, საოცარი რთული ნაგებობა გამოდის. მაგალითად, თუ სოლში ვარ გადადოთ მიბემოლში, შემდეგ ფაში, შემდეგ ბრუნდები სოლში, ლაში, ამდენხან სოლიდან გადადოთ მიში, ფაზიაში, სოლდიაში. ძალიან საინტერესო სტრუქტურა. ანალოგია ალბათ საკმაოდ ზუსტი არის, რომ თუნდაც ადამიანები იწყებენ ერთად სიმღერას, მათ ბუნებრივად უჩნდებათ სრული და აუცილებელი მოთხოვნაც არის, რომ მათ რაღაც გარკვეული ასე ვქო წესები დაიცვან ერთმანეთთან ურთიერთობით. ვქო ჩვენ თუ გადაწყვეტთ ერთად სიმღერას, თქვენ არ შეიძლება მაგალითად რუსული სიმღერა დაიწყოთ, მე კიდე ინგლისური სიმღერა დავწერ, რაღაც უნდა შევთავაზოთ, რას ბღერი ვართ, რომანტონულობაში ბღერი ვართ, რახმას ვღერი ვართ, როგორ ვაკეთებ, ხო? ანუ ქართველს ძალიან ახასიათებს, რომ ერთი რო იწყებს სიმღერას, მეორე მას აყვება სხვა ხმას უმღერებს. ესე იგი, ქართველს ძალიან ახასიათებს, რომ მინდა რომ იგივე სიმღერა ვიმღერათ, რაც ჩემ ღერი ხარ, მაგრამ მე ჩემი ხმა მინდა ვიმღერო. სხვანაირად მინდა ვიმღერო. ესე იგი, ქართველებს არ უყვართ ძალიან ერთ ყალიბში ერთი დიქტატორის მეყოლა. მათ ძალიან უყვართ რაღაც საკუთარი თვით გამოხატეს უფლება რო ქონდათ. იოსებ ჟორდანიას მეცნიერულმა ნაშრომებმა გამოქვეყნებისთანავე მიიქციეს და დღემდე იქცევენ საერთაშორისო ყურადღებას. მისმა წიგნებმა ქართული ტრადიციული მრავალხმიანობა, მრავალხმიან კულტურათა საერთაშორისო კონტექსტში ვინ დასვა პირველი შეკითხვა და რატომ ღერის ადამიანი საერთაშორისო აღიარება მოიპოვეს. ინგლისურ ენაზე გამოცემული წიგნისთვის ვინ დასვა პირველი შეკითხვა იოსებ ჟორდანიას ეთნომუსიკოლოგიაში უმაღლესი ჯილდო ფუმიო კოიცუმის პრიზი გადაეცა, რომელიც მეცნიერს 2010 წელს ტოკიოში გამართულ საზეიმო ცერემონიალზე გადაეცა. მე დავიწყე მუშაობა ისეთ საკითხებზე, როგორიც არის მეტყველების წარმოშობის საკითხები, აზროვნების წარმოშობის საკითხები. ხოლო დააკვირდით აი ამ წიგნს, რომ ერთად სათაურად ქვია, ვინ დასვა პირველი შეკითხვა. რაში იყო საკითხი?
Nerobcet, bravo, hrăni, stargu, și bazin, mușaldi. Deci, în gamă, este să teatru, bravo, hrăni, va. Zaniu, dacă și reboli, comunicații sunt formate. Se zic, itho, pasuchis, dialogul opis, formate. Da, sau țara, sigur, în țara, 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 Te mi-ai spus, ce ar trebui să rămâșeam, imediat tu rămâșeam după conda, ca să o priebis. A doua nebis, ca nu te arbașim, și ai tu să rămâșeam. Am uitat, ai sigeni, am sigeni, ziritate, idee, ați gămut la mine sa tavoși. Să o rete salis. Vin de asta pe roli și tu. Tu rămâne tipul ăsta, ca și reboli, rămâne cu vinul postan, da, musicalul e azrole pista, musicalul e azrole pista, șem de ce o lepuri azrole pista, am pali pe asta. Ai am sigeni, am sigeni, am sigeni, am sigeni, am sigeni, განსაკუთრებული მადლიერებით საუბრობს უწმიდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის მიმართ, რომლის წვლილიც ქართული მრავალხმიანობის განვითარებასა და აღორძინებაში მიაჩნია, რომ უაღრესად მნიშვნელოვანი და სასიცოცხლოა. Ისრომ საქართველოსი ეკლესია და უწმინდესი ასე ხარც უჭერს ქართულ მრავალხმიანობას არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის. და საქართველოს ყოველთვის იყო ისე აი როგორც მრავალხმიანობაში ყოველას უნდა თავის ხმა იმღეროს. ყოველთვის იყო ქვეყანა რომელშიაც მიუხედავად ქვეყნის სიმცირისა იყო აზერბაიჯანის განსხვავება. ხო? და უნდა იყოს რაღაც გარკვეული ფაქტორები რომლებიც ამ ყველა ადამიანს გაერთიანებს. Ერთ-ერთი ესეთი ფაქტორია ის, რომ ქართული მრავალფეროვანი, რომლის შესახებაც ყველა საათს აშკარა შექმნილი დადებითი აზრი. მეორე ასეთი ფაქტორი არის რელიგია და მართლმადიდებლური რწმენა, რომელიც ასე თუ ისე მეტნაკლებად ყველა ქართულს ასევე აერთიანებს. ესე იგი, ამ მხრივ ჩვენთვის სრულებით გასაგებია ბუნებრივი არის ის, რომ ეკლესიური დამოკიდებულება და რელიგიური დამოკიდებულება ქართულ მრავალფეროვნებას ასე წინაპლანზე აყენებს. და მე მგონი სწორედ ეს პოლიტიკურადაც სწორი არის, იმიტომ რომ მრავალფეროვნება, როგორც ვეთქვი, არის დემოკრატია, ეს არის ადამიანების ერთმანეთის ხმების მოსმენა და მათთან ჰარმონიულ ერთობაში ყოფნა. აი ეს არის მრავალფეროვნების არსი. ამბობს, რომ ცხოვრება თავისთავად იწნევა ბევრ ამეს, დანარჩენი კი ჩვენზეა. მთავარია, ჩვენ რას შეუმატებთ საერთო საქმეს. ცოტ რას ვიტყოდი, რომ საერთოდ ადამიანის ბედი და ისტორია ძალიან უცნაური რაღაც, როდესაც ვეთქვა ჩვენთვის 70-იან წლებში და საბჭოთა კავშირი დაინგრევაო. Ძალიან დასაჯერებელი იყო. თუმცა მამაჩემი კი უნდა საოცარი ნიჭის კაცი იყო და მოსწავლდა რომ როგორ არა დაინგერებოდი მეც უნდა მოვესწრო. მე მოვესწრო თვითონ 79 წელს დაიყო 79 წლის ადამიანი. მაგრამ ძალიან ცოტა თუ უნდა დაიჯერებდა. ვინმე ასე ვეთქვა რომ ავსტრალიაში ცხოვრობ, მოსეს ვერ დაიჯერებდი. რამე და თქვა რომ საერთოდ ნებისმიერ ადამიანს ადამიანის ცხოვრებაში მთავარი კერძო სადა ხარ? მთავარი სათუ საით მიდიხარ? Sigi, tam e tot adamie romalic, am să fac 1 milion de dolari. Bednerii unde ai fost, finanțele tu bednerii unde ai fost. Dar nu s-a tocmai lia, mi-a dat. Tu ești adamieni, ești listin cu miliarderi, te pres, multe milioane s-a nebrat așa. Ho, ești economie, dar nu văd o rică. Mă rog, tu ești cu adamie romalic, am găsit, aveți, o să dați, normul dată la ricon, dar sunt, dar 1 milion, e că stai în bednerii cumva. Asta e veri emoțiul, asta e scorba și tu și-ai nițrept, ar trebui să rogăți. Გაჭირებული ადამიანი რომელსაც რაღაც მიღწევა უნდა და შემდეგ მართლა რაღაცას მიახდო, ძალიან ბედნიერი იქნება. თქვენ ბედნიერი ხართ. თქმა უნდა, თქმა უნდა, ვერა. იოსებ ჟორდანიას თქმით, ცხოვრებაში არჩევანში თავისუფალნი ვართ და სწორედ ჩვენს მიერ გაკეთებული თავისუფალი არჩევანი განსაზღვრავს ჩვენსავე მომავალს, საქმეს, ურთიერთობებს. მთავარი ხომ ყველასა და ყველაფრის მიმართ შინაგანი დამოკიდებულება და სიყვარულია, რაც ქმნის და აყალიბებს კიდეც ჰარმონიას, იმას, რასაც არსებითად ემყარება მრავალხმიანობა ყველგან, დედამიწის ყველა კუთხეში და პირველ ყოვლისა კი საქართველოში, თანამედროვე მსოფლიოს მრავალხმიანობის უპირველეს ქვეყანაში, რომლის გენეტიკური მატარებელიც თავად არის იოსებ ჟორდანია, მსოფლიო ეთნომუსიკოლოგი საქართველოდან.